ჩვენ ვხედავთ, რომ არ განაშვილს, წონა აქვს ჩაბარებული 70. შეგახსენებთ, რომ ბრძოლა ტარდება 70 კილო წონით კატეგორიაში. იწყებს გრიგორიანი. კარგად კარგი სერია იყო ეხლა ქართველის მხრიდან. დაზვერვის გარეშე იწყება ბრძოლა. მარჯვენა ჰუკი გაატარა გრიგორიანმა. ლოუ კიკით, რის შემდეგაც უკვე ცდილობს ფოკუსირებული იყოს ხელის დარტყმაზე. კარგი შეტევა მუხლებით. დაშვებული არის წესებით, იდაყვებით დარტყმა, რაც საკმაოდ სახიფათო არის ჩემი აზრით და ძალიან კარგად ამ შესაძლებლობას იყენებს არგანაშვილი. მუხლი გაატარა. მარჯვენა მუხლი გაატარა გრიგორიანმა. კარგი აფეთ. დანიელ 61 აღანაშვილი. დღეს მეინ ივენთს ჩხუბობს, მე მაგ კენან ბაირამოვის ინტერესი. ერთხელ ბრძოლა ჩავატარე და ისე დასრულდა, რავი, გეცოდინებათ ეხლა რო აღარ დავიტყო დეტალური. All right, this is a face-off.